Daredevilis, ანუ თავზე ხელაღებულის ისტორია, ზუსტად ისეთივე რთული, ტრაგიკული და აღმასვლებით სავსეა, როგორიც თავად მეტ მერდოკის ცხოვრება. მარველის კომიქსების სამყაროში, ალბათ ადამიანი ობობას გარდა, იშვიათად თუ მოიძებნება სხვა პერსონაჟი, რომელსაც ბედისწერა ასე დაუნდობლად ურტყამს წიხლს, ართმევს ყველაფერს, ანადგურებს მის კარიერას, კლავს მის საყვარელ ადამიანებს, მაგრამ ის მაინც პოულობს ძალას, რომ ფერფლიდან აღდგეს. ტყუილად არ ქვია მის ყველაზე ლეგენდარულ კომიქსს Born Again, ანუ ხელახლა დაბადებული. და ეს სახელიც, როგორც შენიშნავდით, მის ახალ MCU სამყაროში არსებულ სერიალსაც დაარქვეს. თუ ადრეულ წლებში თავზე ხელაღებული მეორე ხარისხოვან ოდნავ სასაცილო გმირად ითვლებოდა, დღეს ის მარველის ერთ-ერთი ყველაზე ღრმა და ფსიქოლოგიურად რთული პერსონაჟია. ალბათ ბევრს გახსოვთ 2003 წლის Ben Affleck-ის ფილმი, რომელმაც პერსონაჟი ფაქტობრივად კარიკატურად აქცია და კინოინდუსტრიებს მისი სახელის გაგონებაც კი აშინებდათ. მიუხედავად ამისა, ჩემთვის ძალიან ნოსტალგიურია ეგ ფილმი. თუმცა ყველაფერი შეიცვალა, როდესაც Netflix-მა აიღო სადავეები და 2015 წელს მოგვცა ის, რაც დღემდე საუკეთესო სუპერგმირულ სერიალად ითვლება. დღეს ჩვენ ზუსტად ამ გზაზე უნდა ვისაუბროთ. უნდა განვიხილოთ თავზე ხელაღებულის, ხელახლა დაბადებულის მეორე სეზონი. შევადაროთ ის Netflix-ის ეპოქას. გავიგოთ რა ხდება Punisher-ის სპეციალურ გამოშვებაში და როგორ უკავშირდება ეს ყველაფერი ადამიანი ობობას მომავალ ფილმს, რომელიც სულ მალე გამოვა ივლისში. სანამ დავიწყებთ, კი ტრადიციულად გთხოვთ, რომ მოიწონოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და დამიწეროთ კომენტარებში კიდე რა სხვა თემაზე ისურვებდით ვიდეოს მომავალში. ეხლა კი ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, მოკალათით კომფორტულად, მოიმარაგეთ სასუსნოები და დავიწყოთ. Thank you for finding the time. I will admit, it's not entirely unpleasant seeing you again. რომ გავიგოთ თუ რატომ არის Daredevilis ახალი სერიალი ასეთი მნიშვნელოვანი, დროში ცოტა უკან უნდა დაუბრუნდეთ. როდესაც Netflix-მა თავისი სერიალი დაიწყო, სტილი რადიკალურად განსხვავდებოდა MCU-ს, იგივე Marvel Cinematic Universe-ის ფერადი და მსუბუქი ფილმებისგან. პირველი სეზონი გვიყვებოდა მეტ მერდოკის ფორმირების ისტორიას. ბავშვობაში ქიმიური ნივთიერებების დაღვრვის შედეგად დაბრუნებული მეტი, რომელმაც სანაცვლოდ ზეადამიანური გრძნობები მიიღო, იზრდებოდა თავის მოკრივე მამასთან ერთად, Jack Murdoch-თან. Jack-მა უარი თქვა ჩაეწყო ბრძოლა მაფიისთვის, რათა შვილის თვალში გმირი ყოფილიყო, რის გამოც ის მოკლეს. სწორედ ამან განაპირობა მეტის გადაწყვეტილება გამხდარიყო იურისტი დღისით და შურისმაძიებელი ღამით. Netflix-ის პირველი სეზონი გვაცნობს Foggy Nelsons, მის საუკეთესო მეგობარს, Karen Page-ს, რომელიც მათი პირველი კლიენტი და შემდგომში მდივანი ხდება და რა თქმა უნდა Wilson Fisk-ს, იგივე Kingpin-ს, რომლის როლიც Vincent D'Onofriom გენიალურად მოირგო. Fisk-ის და მეტის დაპირისპირება არ იყო უბრალოდ კეთილის და ბოროტის ბრძოლა. ეს იყო იდეოლოგების შეჯახება ნიუ-იორკის კლინტონის უბანში, რომელიც უფრო ცნობილია როგორც ჯოჯოხეთის სამზარეულო, იგივე Hell's Kitchen. მეორე სეზონში საქმეში ჩაერთო Frank Castle, იგივე Punisher-ი, რომელსაც John Bernthal-ი ასრულებს და ასევე ელექტრა, მეტის ყოფილი შეყვარებული. მეტის პრინციპი, რომ არაზროს მოკლას, უპირისპირდებოდა Punisher-ის მეთოდებს, რომელიც დამნაშავეებს სამუდამოდ იშორებდა. სწორედ ამ სეზონში ვნახეთ ხელის ორგანიზაციის გამოჩენა და ელექტრას სიკვდილი. ამას მოყვა Defender-ების მინი-სერიალი, სადაც Daredevil-ი, Luke Cage-ი, რკინის მუშტი, იგივე Iron Fist-ი და Jessica Jones-ი გაერთიადნენ. შორის ჯესიკაზეც არის ცალკე სერიალი და საკმაოდ კარგია. ეს კოლაბორაციული მინი-სერიალი კი დასრულდა მეტის ვითომ და სიკვდილით. მესამე სეზონი კი იყო ნამდვილი პიკი. ფიზიკურად და მენტალურად განადგურებული მეტი უბრუნდება თავის ფესვებს. ამ დროს Fisk-ი ახერხებს ციხიდან გამოსვლას, იწყებს FBI-ის კონტროლს და ქირაობს ფსიქოპატ აგენტს, Bullseye-ს, რათა მან Daredevilis კოსტიუმი მოირგოს და გმირის სახელი შელახოს. ეს სეზონი იყო სრულყოფილი. დასრულდა ეპიკური სამხრივი ბრძოლით მეტს, Fisk-სა და Bullseye-ის შორის. მეტმა რა თქმა უნდა გაიმარჯვა თავისი წესების დაურღვევლად. აიძულა Fisk-ი ციხეში დაბრუნებულიყო და მეგობრებთან ერთად ახალი იურიდიული ფირმა, Nelson-ი, Murdoch-ი და Page-ი დააარსა. სხვადასხვა შეფასებების მიხედვით სერიალს ჰქონდა უდიდესი პოტენციალი მეოთხე სეზონისთვის, მაგრამ 2018 წელს, როდესაც Disney Plus ემზადებოდა გასაშვებად, Netflix-მა Marvel-ის სერიალი გააუქმა. ეს საკმაოდ დიდი შოკი იყო ფანებისთვის. წლების განმავლობაში პერსონაჟი ფაქტიურად გაყინული იყო. დაიწყო კამპანია #SaveDaredevil და საბოლოოდ 2021 წელს Kevin Feige-მ დაადასტურა, რომ თუ Daredevil-ი დაბრუნდებოდა, მას კვლავ Charlie Cox-ი ითამაშებდა. მალევე ვნახეთ მისი კამეო Spider-Man-ის No Way Home-ში, სადაც ის Peter Parker-ის იურისტი გახდა. შემდეგ გამოჩნდა She-Hulk-შიც, თუმცა ალბათ ჯობდა არც გამოჩენილიყო ამ საშინელებაში. და ბოლოს Echo სერიალში, სადაც Fisk-ის დაბრუნებაც ვიხილეთ. 2022 წელს კი ოფიციალურად დაანონსდა ახალი სერიალი Daredevil Born Again, მაგრამ პრობლემები სწორედ აქედან დაიწყო. თავდაპირველად შოურანერებმა ჩაიფიქრეს 18 ეპიზოდიანი სერიალი, რომელიც უფრო სასამართლო პროცედურული დრამა იქნებოდა და პირდაპირ არ გააგრძელებდა Netflix-ის ისტორიას. მეტიც Foggy და Karen-ი საერთოდ არ იყვნენ სერიალში, ხოლო მეტი მეოთხე ეპიზოდამდე კოსტუმს არც კი იცვამდა. როდესაც
მარველის ხელმძღვანელობამ, კონკრეტულად კი კევინ ფაიგიმ გადაღებული მასალა ნახა, მიხვდნენ, რომ ეს სრული კატასტროფა იყო და მათ მიიღეს უპრეცედენტო და ძალიან ძვირადღირებული გადაწყვეტილება. გაათავისუფლეს სცენარისტები, რეჟისორები და ყველაფერი თავიდან დაიწყეს. პროექტში შოურანერად მოიყვანეს დარიო სკარდაპანი, რომელიც Netflix-ის Punisher-ის სერიალზე მუშაობდა. ასევე სერიების რეჟისორებად და პროდიუსერებად დანიშნეს ლოკის სერიალის შემქმნელები. 18 ეპიზოდი 2-9 ეპიზოდიან სეზონად გაიყო და რაც მთავარია, Netflix-ის სერიალის მოვლენები ოფიციალურად გამოცხადდა MCU-ს კანონად. ანუ მათ დააბრუნეს ყველა პერსონაჟი და მათი შემსრულებელი მსახიობები. Now, since the earliest conversations about television, there is a show that everybody's been asking us for, and that show is Daredevil. Please welcome Charlie Cox, Vincent D'Onofrio, John Bernthal, Deborah Ann Wall, and Eldon Henson. ამ გადაკეთებების შემდეგ 2025 წლის მარტში კი ვიხილეთ Daredevil Born Again-ის პირველი სეზონი. სერიალი იწყება რამდენიმე წლის შემდეგ Netflix-ის მოვლენებიდან. მეტ მერდოქს უკვე 1 წელია მიტოვებული აქვს Daredevilis იდენტობა. ამის მიზეზი კი ის არის, რომ ზღვარი გადაიკვეთა. ფისკთან დაპირისპირების შედეგად ფოგის კლავენ. ამ ტრაგედიის გამო მეტი ეცადა ბულზაის მოკვლას, რამაც თავის მორალურ პრინციპებთან დააპირისპირა. პარალელურად Wilson Fisk ხდება ნიუ-იორკის მერი, რისი იდეაც პირდაპირ კომიქსების არკიდან მოდის. Fisk იყენებს თავის ძალაუფლებას, რათა შექმნას ნიღბიანი გმირების წინააღმდეგ მებრძოლი რაზმი. პირველი სეზონი ფოკუსირებული იყო მეტის დაბრუნებაზე. ის სასამართლოში იცავს თეთრ ვეფხვს, ხვდება ახალ სიყვარულს, ფსიქოთერაპევტ ჰიზერ გლენს და უპირისპირდება სერიულ მკვლელს, მიუს, რომელიც თავისი მსხვერპლების სისხლით ხატავს გრაფიტებს. სეზონის ფინალში მერის წვეულებაზე ციხიდან გამოქცეული ბულზაი ცდილობს ფისკის მოკვლას, მაგრამ მეტი მას გადაეფარება. საბოლოოდ კი ირკვევა, რომ ფოგის მკვლელობა ვანესა ფისკის დაკვეთილი იყო. Holy shit. It's Matt Murdock. But it's gonna be a bloodbath. Then this should be tons of fun. მეორე სეზონში მეტმა და კარენმა წინააღმდეგობის მოძრაობა ჩამოაყალიბეს და თავისუფლებენ ფისკის დაჯგუფების მიერ უკანონოდ დაკავებულ ადამიანებს. ქალაქში ბრუნდება ჯესიკა ჯონსი, რომელსაც ძალების დაკარგვის პრობლემები აქვს, მაგრამ მაინც უერთდება მეტს. სეზონის მთავარი მოვლენა იყო კარენ ფეიჯის დაპატიმრება და მისი სასამართლო პროცესი, სადაც მეტი, როგორც მისი ადვოკატი, სასამართლო დარბაზში საჯაროდ აღიარებს, რომ ის არის Daredevil. ეს იყო შოკის მომგველი, თუმცა კომიქსების ფანებისთვის ნაცნობი მომენტი. ამ აღიარებით მან ამხილა კორუმპირებული სისტემა. კარენის საქმე კი გაუქმდა. საბოლოოდ მეტი და ჯესიკა უძღვებიან უზარმაზარ საპროტესტო აქციას ფისკის წინააღმდეგ. მეტის თავაზობს ფისკს გარიგებას, დატოვოს ნიუ-იორკი და მას არ წაუყენებენ ბრალდებებს. ფისკი თანხმდება და მიდის ემიგრაციაში. თუმცა მეორე დღეს მეტს აპატიმრებენ მისი როგორც ნიღბიანი გმირის ქმედებების გამო. სეზონი სრულდება მეტ მერდოკით ციხეში, რაც პირდაპირ გზას უხსნის მესამე სეზონს, რომელიც უკვე დაანონსებულია 2027 წლისთვის და როგორც რეჟისორმა თქვა, დაეფუძნება კომიქსს The Devil in the Cell Block D. რამდენად გაამართლა სერიალმა. თუ გულწრფელი ვიქნები, ემოციური და სიღრმისეული კუთხით, Netflix-ის პერიოდი ჩემთვის მაინც უფრო მაღალ მწვერვალზე რჩება. ის იყო რაღაცნაირად უფრო დაძაბული და სერიოზული. Born Again-ში კი მაინც იგრძნობა იმ ძველი გაუქმებული სცენარის გავლენა. ფაქტია, რომ სერიალს სრულიად ახლიდან ვერ გადაწერდნენ და გამოიყენებდნენ ძველ გადაღებულ მასალებსაც, რაც იგრძნობა სერიალის ტონში. ასევე ვიზუალურად, განათების და კამერის მოძრაობის კუთხით ის ბევრად უფრო სატელევიზიო და მასაზე გათვლილი ჩანს, ვიდრე Netflix-ის ბნელი ნოარის სტილის კადრები. ჩემთვის დღემდე რჩება Netflix-ის ბრძოლის სცენის კადრები ყველაზე ლეგენდარულ მომენტად. აქაც არის მცდელობები, მაგრამ მაინც ცოტა სხვა დინამიკა აქვს. თუმცა მიუხედავად ამ ხარვეზებისა, უნდა ვაღიარო, რომ Marvel-მა მოახერხა გადაერჩინა ძველი განწირული პროექტი. და იმის გათვალისწინებით, რომ წინა ნაშრომი 2 სეზონად გადაკეთდა და შესაბამისად მისი ელემენტებიც იგრძნობოდა, მესამე სეზონს აქვს დიდი პოტენციალი, რომ თავი უკეთესად წარმოაჩინოს. რადგან მან უკვე არაფრის გადაკეთება აღარ მოუწევთ და ყველაფერს თავისი გემოვნებით გადაიღებენ. ახლა კი აუცილებლად უნდა ვისაუბროთ Punisher-ზე და მის სპეციალურ გამოშვებაზე უკანასკნელი მკვლელობა, რომელიც Daredevilis ფინალთან ერთად 12 მაისს გამოვიდა. ფრენკ კასლი გავიცანით Netflix-ის ეპოქაში, სადაც გავიგეთ მისი ტრაგიკული ისტორია. მაფიების შეტაკების დროს მისი ცოლი, ქალიშვილი და ვაჟი ფრენკმა შური იზია ყველაზე, ვინც ამაში იყო გარეული, მათ შორის თავის ყოფილ მეთაურებზე ავღანეთიდან. Born Again-ის პირველ სეზონში მის სიმბოლიკას კორუმპირებული პოლიციელები იყენებდნენ, რომლებიც შემდგომში ფისკის რაზმად ჩამოყალიბდნენ. ფრენკს კი რა თქმა უნდა ეს ამბავი ძალიან არ მოეწონა. მოგვიანებით ის დაეხმარა მეტს და კარენს ამ რაზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. შემდეგ კი მარტო წავიდა პორტში მათ გასანადგურებლად. სწორედ იქ დააპატიმრეს და ფისკის გალიაში ჩასვეს. მაგრამ ფრენკმა მაინც მოახერხა იქედან გაქცევა და ეს იყო მისი ბოლო გამოჩენა. მეორე სეზონში
ის საერთოდ არ გვინახავს, რამაც ბევრი კითხვა გააჩინა. მაგრამ ეს ახალი გამოშვება ხსნის მის მდგომარეობას. One Last Kill არის დაახლოებით 50 წუთიანი, დამოუკიდებელი, ულტრა ძალადობრივი ისტორია, რომელიც იწყება Marvel-ის სპეციალური პრეზენტაციის მუსიკით. ფორმატით, რომელიც Werewolf by Night-ის შემდეგ აღარ გვინახავს. ჩვენ ხედავთ ფრენკს პატარა სიცილიის უბანში. ეკრანზე მძიმე ატმოსფეროა. ფრენკი საშინელ მდგომარეობაშია. ის ჰალუცინაციებს ხედავს, მაგრამ არა მარტო მკვლელების, არამედ ცოცხალი ადამიანებისაც. მას ზელანდება ცოლი მარია, ქალიშვილი ლიზა, რომელსაც სხვათა შორის ჯონ ბერთალის ნამდვილი შვილი თამაშობს, მაგრამ მას ასევე ესმის კარენ პეიჯის და თავისი ძველი მეგობრის, კეტრინ ჰოლის ხმები. სიუჟეტი ვითარდება ნუჩის კრიმინალური ოჯახის გარშემო, რომელიც კომიქსებიდან გადმოიტანეს. მას შემდეგ, რაც ფრენკმა ნუჩების კლანის წევრები ამოხოცა, ოჯახის ერთადერთი გადარჩენილი მა ნუჩი აწესებს ჯილდოს მის თავზე. სპეციალურ გამოშვებაში ნაჩვენებია ერთი რიგითი დღე ამ უბანში, სადაც მოხუც ვეტერანს კრიმინალები ესხმიან თავს და უკლავენ ძაღლს. ჰოლივუდში კი კარგად მოგეხსენებათ, რომ ეს სასიკვდილო დანაშაულია. შესაბამისად, ფრენკიც ჯონ უიკის სტილში იწყებს ნამდვილ სასაკლაოს. ის იყენებს ყველაფერს დაწყებული იარაღიდან დამთავრებული სცენით, სადაც ის კალამს იყენებს თავდასხმელის გასანეიტრალებლად ისეთი სისასტიკით, რომ ეს ნამდვილად ამართლებს +18-იან რეიტინგს. თუმცა იყო ერთი საკმაოდ თვალისმომჭრელი ტექნიკური შეცდომაც. სახურავიდან ვარდნის კადრში აშკარად ჩანდა დაუსრულებელი ეფექტი. თან ცოტა გაუგებარია, რადგან სულ რამოდენიმე წამში ისევ ხდება მსგავსი ვარდნა და იქ ყველაფერი რიგზეა. სხვათა შორის მაგ მომენტში ფრენკი ძალიან გავს Last of Us-ის ჯოელს და ჩემი ვარაუდით ეს სპეციალურად გაკეთდა, რომ რაღაცის მინიშნება უნდოდათ. მით უმეტეს, რომ დასასრულს ფრენკი იხსნის პატარა გოგონას, რომელსაც ამსგავსებდა მის ქალიშვილს. საერთო ჯამში ეს სპეციალური გამოშვება პირდაპირ ქმნის ნიადაგს Spider-Man-ის ახალი ფილმისთვის. კომიქსების ფანებმა კი იციან, რომ ფანიშერი პირველად სწორედ ადამიანი ობობას კომიქსში გამოჩნდა, სადაც მას ობობას მოკლა ჰქონდა დავალებული. ცოტა ხნის წინ გამოსულ Spider-Man-ის ტრეილერში და ჩემს ვიდეოში, სადაც ამ ტრეილერს განვიხილავ, ზუსტად ეს შეტაკების კადრები არის ჩასმული, სადაც ჩანს, რომ ფრენკი ცდილობს ხელი შეუშალოს ობობას ტანკის შეჩერებაში. და სპეციალში გაჟღერებული თეორიების მიხედვით, ფრენკს თავში ჰალუცინაციები და ტკივილი ეწყება, რაც მიანიშნებს იმაზე, რომ ვიღაც ტელეპათი მის გონებაში დაძვრება. და როგორც წინა ვიდეოში მოგიყევით, ფილმში აუცილებლად გამოჩნდება სეიდი სინკის პერსონაჟი, რომელიც მუტანტის როლს შეასრულებს და ეს დიდი ალბათობით იქნება ჯინ გრეი. და სავარაუდოდ სწორედ მისი ტელეპათიური ძალები იწვევს ფრენკის და ასევე პიტერის თავის ტკივილებს, რაც ფილმის სცენარის გაჟონილ ტექსტებშიც იყო ნახსენები. ფრენკი ალბათ ხედავს ამ გოგონაში კიდევ ერთ დასაცავ ობიექტს და მზადაა ობობასაც კი დაუპირისპირდეს, რათა გოგონამ გაქცევა შეძლოს ტანკით, რომელსაც დიდი ალბათობით მისი გონების ქვეშ მყოფი პირი აკონტროლებს. სანამ უშუალოდ დასკვნაზე და ჩემს შეჯამებაზე გადავალთ, მოდი ცოტა ღრმად შევიდეთ ამ პერსონაჟების ისტორიაში, რადგან სერიალიც და ფილმიც საკმაოდ მდიდარ კომიქსურ მემკვიდრეობას ეყრდნობა. Daredevil-ი 1964 წელს შექმნეს Stan Lee-მ და მხატვარმა Bill Everettმა, Jack Kirby-ის მცირე დახმარებით. თავდაპირველად მას ესვა ყვითელი და წითელი კოსტუმი, რაც ძალიან არაპოპულარული გამოდგა და მალევე მე-7 ნომერში ის მთლიანად წითელით ჩანაცვლა. ადრეულ წლებში მეტი და ფოგი უფრო იუმორისტულ ისტორიებში ხვდებოდნენ და იბრძოდნენ სხვადასხვა სასაცილო ბოროტმოქმედებების წინააღმდეგ. გაყიდვები იმდენად ცუდი იყო, რომ კომიქსების გაუქმებასაც კი აპირებდნენ. ყველაფერი შეიცვალა, როდესაც 1979 წელს კომიქსში მოვიდა ფრენკ მილერი. მან Daredevil-ი აქცია ბნელ, ფსიქოლოგიურ და ნუარის სტილის პერსონაჟად. მილერმა შექმნა ელექტრა, შემოიყვანა ხელის ორგანიზაცია და მენტორი სტიკი. მანვე დაუპირისპირა მეტს ბულზაი და კინგპინი, რომელიც მანამდე ძირითადად Spider-Man-ის მტერი იყო. მაგრამ მილერის ნამდვილი შედევრი იყო Born Again, 1986 წელს გამოსული კომიქსების არკა, სადაც კარენ პეიჯი გათქვამს მეტის საიდუმლო იდენტობას, რის შემდეგაც კინგპინი ანადგურებს მეტის ცხოვრებას, უყინავს საბანკო ანგარიშებს, ართმევს ადვოკატის ლიცენზიას და სახლსაც კი უნგრევს. მეტი ქუჩაში აღმოჩნდება, პარანოიდ შეპყრობილი, მაგრამ საბოლოოდ მაინც ახერხებს ფეხზე დადგომას. სწორედ ამ კომიქსმა მისცა სახელი ახალ სერიალს, თუმცა სიუჟეტი ნაწილობრივ Netflix-ის მესამე სეზონში უკვე ისედაც ვიხილეთ. საბოლოო ჯამში Daredevil-ი არ არის უბრალოდ სუპერგმირი. თუ დაუფიქრდებით, მეტ მერდოკი არის მოსიარულე წინააღმდეგობა. ის არის მორწმუნე, რომელიც ღამით ეშმაკის კოსტუმს იცვამს. არის იურისტი, რომელსაც ჯერა კანონის, მაგრამ ღამით თავად არღვევს მას. ის არის ბრმა, რომელიც ყველაზე უკეთ ხედავს სამყაროს. მისი ცხოვრება მუდმივი დაცემაა. ბედისწერა მას მუდმივად ურტყამს წიხლს, ართმევს ყველაფერს, მაგრამ სწორედ იმაშია მისი გმირობა, რომ ის არასდროს ნებდება. ამ მხრივ ის ძალიან გავს ადამიანობობას და ალბათ ამიტომაც გვიყვარს ფანებს ეს ორივე პერსონაჟი ასე გამორჩეულად. სხვა სუპერგმირებისგან განსხვავებით, ისინი ყველაზე ახლოს არიან ჩვენთან. უფრო შინაურები არიან და მათი პრობლემების უკეთ გვესმის. მიუხედავად
თავიანთი სუპერძალებისა, ორივე მათგანი ხშირად იტანჯება ყოველდღიური ადამიანური ტკივილით. ისინი უფრო მიწიერ ქუჩის დონის გმირობებს ჩადიან. იცავენ თავიანთ უბანს და უბრალო მოქალაქეებს და არა მთელ სამყაროს პლანეტარული კატასტროფისგან. სწორედ ამიტომ ისინი არასდროს დაკარგავენ აქტუალობას და სწორედ ამიტომაც ვითხოვთ ფანები მათ გამოჩენას დიდ ეკრანზე ერთად. ასე რომ თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე ძალიან დიდი იმედით ველოდები მის მომავალს MCU-ში. იქნება ეს სერიალის მესამე სეზონი თუ სპაიდერმენთან ერთად ფილმში ეპიკური დაბრუნება. იმედია მოგეწონათ ეს გზელი მოგზაურობა მეტ მერდოკის სამყაროში. დამიწერეთ რას ფიქრობთ ზოგადად ამ სერიალზე და თუ ველოდებით მის გამოჩენას სპაიდერმენის სახალ ფილმში. მე კი ამითი გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.